დაგვა საქართველო დიმიტრი შევარდნაძის სახელობის საქართველოს ეროვნული გალერეა ამერიკაში მცხოვრები ქართველი მხატვრის ვახტანგ მუსხელიშვილის გამოფენას მასპინძლობს. საერთაშორისო სახელოვნებო წრეებში ვახო მუსხელის სახელით ცნობილი ხელოვანის ახალი ნამუშევრები ეროვნულ გალერეაში გალერეა ვანდამ კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით წარადგინა. სალომე შანშიაშვილის რეპორტაჟი. მონსტრი იშვება ამ გადაწყვეტებთან კიდე ცეცხლი, რომელსაც სინათლე მოაქვს. Rubicon, it's nobili mdinare Italia Shiromlis Gadaqvetit Iulius Caesarma Romis Imperiis datsemis satsqis admichneuli samokhalako omi daitsqo vaxo muskhelis gamopenis mtavari konceptualuri khazia adamianis roli misi gadaqvetilebebis gavlena sakutar betze garemosa da sazogadoebaze mkhatvarma asamde tiloze asakha ეს გადაწყვეტილება, რასაც ადამიანი იღებს და რასაც იმკის ამითი, ეს არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მე თვითონაც ვხედავ ჩემ თავს ამაში. ეს კონცეფცია ერთ ამაზე არის აგებული, სადაც იკვეთება ადამიანის ფსიქიკა, ფსიქოლოგია, თვითონ დამოკიდებულება გარემოსთან. ვახო მუსხელის რუბიკონი ფერწერასა და გრაფიკაში შესრულებულ მრავალფეროვან ღრმა სიუჟეტურ ხაზებს, მრავალფიგურიან კომპოზიციებს და პეიზაჟებს აერთიანებს. მაღალი კლასის ტექნიკით და დახვეწილი კოლორიტით ავტორის სიძველისა და თანამედროვეობის ეფექტს ერთდროულად აღწევს, რაც თემატიკის მარადიულობის განცდას ქმნის. ვახო მუსხელი 30 წელია ამერიკაში ცხოვრობს, სადაც მის შემოქმედებას კარგად იცნობენ. ეროვნულ გალერეაში ექსპოზიცია გალერეა ვანდას ინიციატივით და კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით ჯერით იმართება. ბოლო წლებში რამდენიმე მისი პერსონალური გამოფენა გამართა, ორი იყო ჩემს გალერეაში და ძალიან მოხარული ვარ, რომ მე მომეცა საშუალება, რომ ამ დიდ სივრცეებში ეროვნული გალერეის გაგვემართა უკვე მისი დიდი მასშტაბური გამოფენა, როდესაც ის სტუმრობს საქართველოს, და როდესაც აკეთებს გამოფენას, ეს არის ძალიან სასიხარულო, ყოველთვის არის დღესასწაული. ნამუშევრების დიდი ნაწილი ბოლო ერთი წლის განმავლობაში შეიქმნა. ექსპოზიციაზე ნახავთ პანდემიის პერიოდის სერიასაც. ვახო მუსხელის სიმბოლიზმით გამოხატული, როგორც თავად უწოდებს, ფანტასტიკური რეალიზმის სამყარო რუბიკონი ეროვნულ გალერეაში 11 აგვისტომდე გელით.